გორის საფეხბურთო აკადემიას ახალი ჰიმნი აქვს. ჰიმნის პრეზენტაცია საფეხბურთო აკადემიის დარბაზში გაიმართა. სპეციალური ტექსტი რამდენიმე თვის წინ მარინა გონჯელაშვილმა დაწერა. მუსიკის ავტორები კი ნინო ციკლაური და თეონა ცირამუა არიან. დღევანდელ ღონისძიებაზე აკადემიის მწვრთნელები სპეციალური სერტიფიკატებით დააჯილდოვეს. დღეს შიდა ქართლში, კერძოდ ქალაქ გორში ორმაგი ზეიმია, დიდი სიხარულია საფეხბურთო აკადემია ქართლი 2011-ის პრეზენტაცია გიმნისა და ასევე ქართლი 2011-ის მწვრთნელ მასწავლებლებზე გადაცემა C კატეგორიის ლიცენზირებისა. და როგორც იქნა, შედგა ეს დიდი პროექტი და დღეს უკვე ეს ქართლის ჰიმნი ჩვენ საზოგადოებას უკვე აქვს და ჩვენი ბავშვები უკვე შეძახილებითაც კი იწყებენ თამაშს. საფეხბურთო აკადემია გორში გასული წლის 29 დეკემბრიდან ფუნქციონირებს. აკადემიაში 200-ზე მეტი ბავშვია გაწევრიანებული. ისინი სპეციალურად მოწვეულ მწვრთნელებთან ერთად ყოველდღიურ წვრთნებს გადიან.